ყველანი ვართ. მოგესალმებით მაესტრო ლებს. Maestro Sulso დაბადებას, დაბადების დღეს და მეც უსურებ რომ კრიტიკული და პრინციპული არქი გამხდარ იყოს ისევ, იმიტომ რომ ჩრდილიც აღარ არის სამწუხაროდ იმ მაესტროსი დღევანდელი მაესტრო და კრიტიკული უნდა იყოს ყველა ტელევიზია მაესტრო მით უფრო, იმიტომ რომ ასე დაიწყო მან, როდესაც მუსიკალური ფორმატიდან პოლიტიკურ ფორმატზე გადავიდა. Რა შეიძლება, რა არის მთავარი პრობლემა? მთავარი პრობლემა იცით რა არის, რომ 2012 წლის მერე 7 წელი გავიდა, ანუ როდესაც ხელისუფლებიდან გაუშვით სააკაშვილი და ქართული ოცნების აიმხელა უზარმაზარი ენთუზიაზმით და მხარდაჭერით მოყვანის შემდეგ მივიღეთ ის, რომ ცხოვრობ ძალიან ღატაკ ქვეყანაში და გაუბედურებულ ქვეყანაში და ხალხი იხჩობა თავის პრობლემებში და პატრონი არ არის კაცი. Და ისევ სააკაშვილი აი ლიეში მიუვარდნენ, აქედან გაუშვეს ფული, გადაიხადეს რისთვის, სახელმწიფო ფული გაუშვეს, ხო ის ვიღა ჯანმრთელი. როგორ უმტკიცებთ? თუ ვიღა ჯანმრთელი ტიპები რატო განწარდნენ ეხა მაინც ადამიანს და გავარდნენ იქ ეს სპექტაკლები ხო ნანახი გვაქვს. Იმის მაგივრად რომ ყველანი ფიქრობდეთ სიღატაკიდან როგორ გამოვიყვანოთ ეს ქვეყანა. ამ დროს ხელი და ქვეყნიდან ხალხი გარბის. აბა რა ხდება ეს უმიჭო რაღაცა, აბა შალვა, ამის შვილი ეხა სულ თავისი ხელფასით ჩავიდა იქ და იმ რაღაც თავის გადამღებს გუფთან ერთად. სააკაშვილის ნახვა მოენატრა ხო? შალვა რამიშვილმა დაწერა რომ არა ჩვენ, ანუ მეც მათ შორის რუსთავი ორი შექმნიდა იმიტაციას რომ რაღაც მასშტაბურ შეხვედრასთან იყო საქმე. ანუ ამით თქვა რისი ჩვენება უნდა და მას ლიეში საქმე. შეხედეთ იმ დროს, როდესაც აი დილიდან საღამომდე მე რაც მიწევს, ისეთი აი გაუტეხელი და გაუბზარელი ხალხიც კი პატრიოტები რომ მეგონა რომ აი ფესვი ქონდათ ამ ქვეყანაში გადგმული, უკვე ფიქრობენ რომ ოჯახს ხელი მოკიდონ და სად რომელ ქვეყანაში წავიდნენ, ამერიკის ვიზა როგორ აიღონ, სადღაც ევროპაში როგორ გადაიხვეწონ, კანადაში როგორ წავიდნენ, ის როგორი ადამიანები, აი რო უყურებთ ან შემდგარი ხალხი რომ თავისი შემოსავალიც აქვს და ის უყურებს რომ არის შობს ამ უიმედობას, როცა ხუხაშვილის არ იყოს, ცოტა კორუფცია, ისეთი სასტიკი აღარ არის როგორც აი ცოტა ყველაფერი, ანუ ბევრი არ არის, ანუ ისეთი მძიმე და სასტიკიც არ არის ხელისუფლება როგორც წინა ხელისუფლება იყო, ანუ ამ ხრივ შედარება არ არის, რაღაც უნიათოები უფრო არიან, მოკლედ რაღაც ბევრ გვარი შეფასება არის, ისეთი ნიათები არიან და როგორც დაგუბარებია ფულის კეთებაში ისეთები არიან, ერთ მანეც ჯობნიან, ისეთი ყოჩაღები არიან რა, ბრძონა გაადინეს ამ ბიუჯეტს და რო არეკოთ უკვე ჯიბიდან იმას გვიღებენ, რა ქვია, პენსიას ვაგროვებთო კიდე, ის რო არ ყოფნით რამდენსა ბიუჯეტი და პრობლემა არის ამაში, რომ 7 წლის თავზე ქართული ოცნების მართველობის კიდე უნდათ რომ აემ რაღაცა ფერდაკარგული სააკაშვილი მოიყვანონ ფერზე, რომ ისევ სააკაშვილი შეგვაშინონ. Там ჩემთვის დამთავრდა სააკაშვილი არანაირი საშიში აღარ არის 2012 წლიდან. მით უფრო არც მანამდე მეშინოდა მაგის, მაგრამ რაღა დრო სააკაშვილია გარბის მთელი ქვეყანა აქედან. რატომ იცით რომ უყურებთ რომ არჩევნების შედეგებია არ დაწუნებულა რაღა დრო სააკაშვილია ეს თლად ადეკვატური ფრაზა შეიძლება არ იყოს. Ну, ისევე გენი თუ აცოცხლებით, რომ სააკაშვილი იცით როგორა, ამდენმა დაუჭირა იმდენმა ვერაფერს ვერცვის. 2012 წლის არჩევნების მერე ვერცე 2012 წლის მერე ვერც ერთი არჩევნები ვერ მოიგო ნაცნობ მოძრაობა. მეორე ტურში გასვლა თუა მაგათი მიზანი კი ბატონო და ოლიმპიური პრინციპი კი ბატონო ღმერთმა ხელი მოუმართა. მაგრამ ცვლილებით ვერცვიან ვერაფერს. ჯერჯერობით. ისე ქართული ოცნება თუ რაღაცას ეხმარება. სააკაშვილი არ არის ჩემთვის ერთმანეთს აცოცხლებენ. აბსოლუტურად ამოწურული. ეს არის აი რეგრესის ზალა სააკაშვილი. აბსოლუტურად ანერ პერსპექტივის მატარებელი, ანერ პროგრესის მატარებელი. ამდენი დაუჭერს თუ იმდენი დაუჭერს, მას ერთ-ერთი წყურია ძალაუფლებაში დაბრუნება, რომ ვიღაცეებს იქ რაღაცა ანგარიშები გაუსწორო. აი ჩვენ ვაკავებთ თო ამ აქტებით. ო აი სულ ის აკავებს რა ქვია ზარდიაშვილი და ეხლა ეს კაცი რო ლაპარაკობდა კაცო. ისე ლაპარაკობენ სააკაშვილი მარტო ქმნიდა იმ ზალადობრივ სისტემას. სააკაშვილის გენშტაბის უფროსი ლაპარაკობდა წერან ლევან ნიკოლაიშვილი, ამე ხო არ მეშლება. ისე ლაპარაკობდა რომ სააკაშვილის სისტემა ძალადობა. მე ვიყავი სააკაშვილის თანაგუნდელი? თუ თინა იყო მასთან ერთად თანაგუნდელი. ერთ გამაგებინონ ისე ლაპარაკობს ზარდიაშვილი, ხედავ ყელმოღერებული მამუკა მდინარაძე იყო, ზურაბ ადეიშვილთან ხელის ბიჭი იყო ყავლაშვილი ერთი მომგვარებელი ადვოკატი. იმის ხელის ბიჭი იყო მამუკა მდინარაძე. აი პროკურატურაში საქმე ჩაგორებს. ხელისბიჭების ფორმა რომ არის. ეს ტიპები დგანან და რაღაცებს გელაპარაკებიან. ისევე როგორც რაღაცას გელაპარაკებან უსინდისო ტუტუცი მურუსიძე. ამერიკაში
Ai, eu vou exaltar esse premier, ambos ჩვენ ვერ ჩავერევით სასამართლო ხელისუფლების ეს პრემიერი მართლა ვერაფერში ვერ ერევა, ეს ფაქტი არის, ხო, ეს რაღაცა ასე დადის ჩრდილ და ჩრდილ, რომ ვიღაცა უარ და უძახოს, რომ გული არ გაუსვეს, მამუკა ბახტაძეს რო არავინ აფერში არ დევს, ეს თვითონაც კარგად იცის. Მაგრამ შეხედეთ ამერიკაში ითვლება, რომ კონსტიტუცია აქვს ერთი ძალიან დიდი სიწმინდე და მეორე სიწმინდე და ნამუსი და სინდისი ამერიკის არის უზენაესი სასამართლო. ამას ერთი მოსამართლე რო დანიშნეს 8 საათი იყო პირდაპირ ეთერში ტრანსლაცია და ამოუ ბავშვობის მე სად დაუცემინებია და სად ვიღაცა რაღაცა ქალი გადაუკოცნია ყველაფერი იყო იმიტომ რომ ამერიკის უზენაეს საბჭოს სასამართლოს მოსამართლე უნდა იყოს რა ვიცი სინდისი და ნამუსი იმ ქვეყნის და ჩვენ ვინ ხავს სინდისი და ნამუსი ჩინჩალაძე და ის მურუსიძე და გრიტიშვილი სულხან მოლაშვილი სახეზე სიგარეთ ჩაქრობილი და ნაწამები და გაუბედურებული და ერთი რო არ კითხარო რა ჭირსო შენო რამე ხო არ დაგემ ხო არ წაიქეციო ისიც რო არ უკითხავ ის მოსამართლეები არიან სინდისი და ნამუსი ამას იძახ და ივანიშვილი რო აი ამ ხალს დაგვასვავ და თავზე აი ამ დაპირებით მოვიდა. თქვენ გამოსავალს რაში ხედავთ? ხელის გამოსავალს იმაში ხედავთ რომ ქართული ოცნებაც უნდა გავრეკოთ 2020 წელს. ეს არის ძალიან და არ უნდა მოუშვათ სა ორი ამოცანა ამ ქვეყანას. ვისა აქვს ამის შანსი? ყველა ერთად უნდა მოვინდომოთ რა. ყველა ერთად უნდა ხელები კინო ჩამოგვიყრია და კინო ხნეში მეორე ადგილზე ისევ აი წინა სტუმრის ლოგიკას დაუბრუნდები. მეორე ადგილზე არის ბოლო ყველა ბოლო არჩევნები თუ არ ჩავთვლით თბილისის მერობისთვის ბრძოლა, სადაც მეორე ადგილზე იყავი შენ. ყველა არჩევნებში მეორე ადგილზე გადის ნაციონალური მოძრაობა და ხელისუფლებას აქვს ეს არგუმენტი, რომ მე გამრეკავთ მოვა ნაციონალური მოძრაობა და არ მოგწონ ნაციონალური მოძრაობა. არაფერი ნაციონალური მოძრაობა, არაფერი ნაციონალური მოძრაობა არ მოვა. ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში იქნება კი არა და პარლამენტში თუ სადაც იქნება დოზით. იმ დოზით რამდენი მხარდაჭერი წავს. იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნების პირველი და მეორე ტური იყო აბსოლუტურად სხვა რამ და ეს ვერ სააკაშვილმა გაანალიზა კარგად რა იყო. მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ პირველ ტურში რომ მისცეს ვაშაძეს ხმა და მე რო შეეშინდათ ისე მართლა სააკაშვილი არ დაბრუნდეს. ასეთი რეალობაც არის. ყველაფერი იცვლება და ისი არ არის საქმე როგორც ივანიშვილს წარმოუდგენია როგონია რაღან 2012-ში სააკაშვილი გაუშვა, ამიტომ ყველანი ვართ ბედნიერები, კმაყოფილები და მდიდრები, ჯიბეები გვა გამოდენილი ფული. სამუდამოდ მისი მადლიერები. 2020-ში უნდა გაუშვათ. ეს ხალხი აუცილებლად. აუცილებლად. მე ერთხელ მოუგე ქართულ ოცნებას ნაციონალურ მოძრაობასაც და მეორეჯერ ნაციონალურ მოძრაობას მოუგე. და კინაღა მეორე ტური იყო. ჩემზე არ არის ლაპარაკი, განწყობები იცვლება და ხალხი ხელში ამოდის. ბოლოჯერ გამოწურა ლიმონივით ივანიშვილმა ეს ხალხი. თან ერთი წლის მერეო ხო ძალიან მაგარ ამბავში იქნება და სამი თვე გავიდა იმ ერთ წლის მერე. რა შვება ეხა იმ ცხრა თვეში ძალიან მაინტერესებს. ასულის დაბრუნების შიშით სხვა არჩევნები ქვეყანაში ვეღარ